აჭარის სამთო სათხილამურო კურორტების პოპულარიზაციისთვის აჭარის მთავრობა მახალი სტუდენტური პროექტი შეიმუშავა. სეზონის განმავლობაში ყოველ შაბათ კვირას ქედლების, გომარდულისა და გოდერძის უღელტეხილის მიმართულებით უფასო მუნიციპალური ტრანსპორტი იმოძრავებს. ტრანსპორტირების გარდა სტუდენტებს საშუალება ექნებათ სათხილამურო ინვენტარითაც უფასო დისარგებლონ. Ristoinden 1600 metri simagle. Khos rayonis sopeli kedlebis satkhilamuro trasa studentebis aktivri dainteresebis obyekti khdeba. Batumi shatoris tavaris saxamtsipo universiteti studentebi dgeidan weekendebs maghmtiani aqaris samto kurortebze kedlebshi gaatareben. Proyekts aqaris sportise da akhalgazrdobis sakmeta departamenti akhortselebs da mashi pirlo etapze sul 500 meti studenti chaertveba. Tavaris aris ro zal qvela zalyan ukhariat, zalyan kargat khalisoben. Da, șabat cu iras, tu surulie cneva studente, postavlev, șeuzliatro, upasot, gada adgilden, am o uidne na, caerton, isrialon, gahalisten, da, și tu vinem, cod arici, srialis, realis, istamus, ak, și sa vam misi, instructore, vicariat. Mașin როდესაც საგამოცდო სესიები უკვე დასრულებულია და წინ ზამთრის წარდადგენების თავისუფალი დღეებია, სტუდენტები ზამთრის სამთო სათხილამურო კურორტებს აქტიურად სტუმრობენ. წელს კი მათ კვირაში ერთხელ აჭარის მაღალმთიან კურორტებზე უფასოდ უქმე დღეების გატარების საშუალება ექნებათ. Დღევანდელი დღე არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ხედავთ, ყველა სტუდენტი, ვინც კი მოვიდა აქ, ძალიან გახარებულია. Ეს არის თავისუფალი დროის ორგანიზება, მათი თავისუფალი დროის, როგორც მოგეხსენებათ, ბათუმის უნივერსიტეტში გამოცდები დამთავრებულია. Მიუხედავად იმისა, რომ ისინი ლექციებზე არ დადიან, დღეს აქვთ საშუალება, რომ თავისუფალი დრო გამოიყენონ და ორგანიზება გაუკეთონ ძალიან კარგად. Არის უაღრესად ლამაზი აქ მთელი ეს ბუნება, ლამაზი კარგი სათხილამურო ტრასა არის, ყველა პირობა შექმნილი იმისათვის, რომ ნორმალურად კარგად და გემრიელად გაისვენო. Comerțurile din Sparaulida Kedlebi, aceli sunt stamtos satchilamuro, curortebze, dar sunt nebis, trebuie să catareba proiectul spiruletabze, batumis universitetis, samotsta hutma student mașetlo. Acții sparglebši studente bizantri, samuie curorce, upasom zaurobit, cuebit, sat schorebeli, pirobebite de satchilamuro, inventariti sergeblepen. Mastaule, srogorunde, sorat, chat, mal, gagat, magram, sodati sahipatu, ahmočta. Magan ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ადგილობრივი მოსახლეობაც გვეხმარება და მეგობრებთან ძალიან კარგია, ერთ პირველი ამოსვლა, მაგრამ რა თქმა უნდა კიდე ძალიან ხშირად ამოვა. Კედლების სამთო სათხილამურო ტრასის სიგრძე 200 მეტრს, დახრილობა კი 20% შეადგენს. რამდენიმე გზის მსოფლიო ჩემპიონი და საქართველოს მოთხილამურეთა ნაკრების მწვრთნელი სპორტის ამ სახეობით დაინტერესებული პირებისთვის სპეციალურ ინსტრუქტაჟს ყოველდღურად ატარებს. Კედლების სათხილამურო ტრასაზე საერთაშორისო ტურნირის ჩატარებაც იგეგმება. Გვაქვს ვარჯიშები შაბათ კვირას ბავშვებისთვის, ჩამოსულებისთვის, ასევე გავზადებთ შეჯიბრებებისთვის. Პირველი ეტაპი ჯერ აკეთებს, მაგრამ იქნება. Გვინდა მოავზადოთ ბავშვები. თოვლის საფარი კარგია. Ბაგურიასა და გუდაურში არის ბრწყინვალე სპორტსმენები და გვინდა აღვზადოთ აჭარაშიც. Აჭარის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტის სტუდენტების ჩასაღი ცხოვრების ხელშეწყობის აქცია თებერვლის ბოლომდე გაგრძელდება.